დაიწყო ბრძოლა. პირველი რაუნდი, ნახოთ. ვინ დაიწყებს და ძალიან კარგი ბრძოლა. გაცვლებში შევიდნენ თითქოს მოხვდა ახლა და კარგად მოხვდა ორივე მებრძოლს, თუმცა გრიგალაშვილს შეეტყო. ეხლა ცდილობს ბერიძე ავიდეს და შეიძლება აქვს საბმიშენი. კარგად გადავიდა არმბარზე, თუმცა რატომღაც გაუშვა. ხოჩა, კარგად გადავიდა არმბარზე. შემოუარა გრიგალაშვილს. საშიში არმბარი იყო, შეიძლებოდა. შეიძლებოდა კი ცოტა. დასრულება. მებრძოლი ბიჭია გრიგალაშვილი. გაკეთება ცდილობდა ბერიძე. ძალიან კარგი უნარები აქვს ამ ბიჭს. დაგვანახა რომ დგომით შეუძლია და პარტერიც. დაბლიდან ნამდვილად საშიშია, ეხა ისევ არმბარზე და გადავიდა. კიდე გადავიდა. გადმოატრიალებს, ხელი უჭირავს. და გააჩერა. გააჩერა ბრძოლა. პირველი საბმიშენი დღევანდელი საღამოს. ხოჩა. ულოცავთ. არმბარით გაიმარჯვა დათო ბერიძე. რუსთავი. რამოდენიმე მცდელობა ქონდა და თვალთვალი მესამე მცდელობაზე უკვე გადავიდა. კარგი არმბარი იყო. ულოცავთ ბერიძეს. ის კუთხეს, ის კლუბს მარჯვენა პირდაპირ გაატარა. ძალიან კარგი პირდაპირ. აი გამოჩნდა პირდაპირ ჩინში, მეგობრებო. კარგად შეახდა, კარგად ჩაერქვია ყოჩა. ეს არის ემოციები. ძალიან მოგიერი ჩანს პირველი მოგება. The referee has called a stop to this contest, declaring the winner out of the red corner, Danko!